ხო და რომ შევაჯამოთ, რობოტი ხარ, ვინც თვითგადარჩენის სცენარს მიუყვება. ეგ არ არის ყველაფერი, თუმცა იმის მიხედვით თუ აქამდე როგორც ცხოვრობდი, ფაქტიურად ეს ხარ. თქვენი 99% არის რობოტი, ვინც მიუყვება თვითგადარჩენის სცენარს. სულიერება მოიცავს ამ სცენარის გაცდენას. და კი შესაძლებელი არის, რომ გაცდე ამ სცენარს. რადიკალურ საზღვრებამდე. ისეთ საზღვრებამდე, რაც შეიძლება, რომ არც დაიჯერო. სანამ არ დაიწყებ სერიოზულ სულიერ შრომას. როგორც კი ნახავ იმას, რომ ყველა მიუყვება თავის თვითგადარჩენის სცენარს, არ რეაგირებ სიტუაციებზე თითქოს ვინმე პირადად შენგერჩის. ყველა გზები, როგორც გიჭირდა თვითგადარჩენა, როცა ბავშვი იყავი, ამან დაგიტოვა კარმული შრამები, ემოციური შრამები და არათავდაჯერებულობა. ეს არის შენს ფსიქიკაში და ეხლა უნდა გაუმკლავდე ამ შრამებს. სულიერება მოიცავს იმას, რომ მოიცილო ეს შრამები და პერსონალური განვითარება არის, როგორც იპოვი, უფრო ჯანსაღ თვითგადარჩენის საშუალებას. ანუ რეალურად ვსაუბრობთ აქ ორ რამეზე. ვსაუბრობთ იმაზე, რომ მთლიანობაში გაცდე თვითგადარჩენას და რომ იპოვო ცხოვრების ასპექტები, რაც თვითგადარჩენის იქითაა. ესაა სულიერი შრომა. და განვითარების შრომა. იგივენაირად მნიშვნელოვანია, თუ არა უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე სულიერი შრომა. საქმე არ არის მარტო იმაში, რომ გაცდე თვითგადარჩენას, არამედ რომ თან იპოვო უკეთესი და უფრო ჯანსაღი თვითგადარჩენის სტრატეგიები, რადგან მაინც მოგიწევს თვითგადარჩენა, რომც იყო ძალიან სულიერი ადამიანი. თუ გინდა იცხოვრო. Ну, თუ არ გინდა იცხოვრო, მაშინ თვითგადარჩენის სტრატეგიებზე ფიქრი საერთოდ არ გჭირდება. ასევე მინდა შეამჩნიო, რომ ყოველი თაობა უპირისპირდება ახალ თვითგადარჩენის გამოწვევებს და ქმნის უნიკალურ გამკლავების მექანიზმებს თავისი უნიკალური შეზღუდვებით. ხო და ბუმერების თაობა, რაც არის ძალიან პოპულარული დღევანდელ მიმებში, ეგ არის 1946-დან 1964 წლამდე. ამ დროს დაბადებულებმა განავითარეს კონკრეტული გამკლავების სტრატეგიები. იმასთან თუ როგორ გადავრჩეთ. და ამ სტრატეგიებითაც ცხოვრობთ დღემდე, ბევრი ჩვენი პოლიტიკოსი. მოიცვა ამ თვითგადარჩენის სტრატეგიებმა, რასაც აქვს თავისი მინუსები. მათი გონება სავსე ამ მინუსებით და საზოგადოებას ხევს უკან. თუმცა არ ვფიქრო, რომ ეს მთლიანად ამ თაობის ბრალია. ყველა თაობას ახასიათებს ასეთი ფორმის მენტალური სკლეროზი, განსაკუთრებით როცა ხანში შედის. და წინა თაობა კვდება. ამიტომ ჯენ ექს თაობას ექნება თავისი თვითგადარჩენის მიდგომები და სისუსტეები. Millennial თაობას აქვს თავისი თვითგადარჩენის სტრატეგიები და თანდაყოლილი მინუსები. ზუმერებსაც, ზუმერები, ვინც არიან ჩემზე ახალგაზრდები, თქვენს გექნებათ ამ მხრივ მინუსები. უბრალოდ ეს ჯერ ცხადი არ გახდა. ეს არის უსასრულო ციკლი განვითარების, მეცნობიერებაში, სიყვარულში და ამასთან დაწესებულ თავის შეზღუდვებში. ეს ხდება როგორც ინდივიდუალურად, ასევე კოლექტიურად. ეხლა შეამჩნია ხალხი შენს ირგვლივ როგორ გადარჩება რეაქტიულად და არა გაცნობიერებულად. უბრალოდ თავისით როგორღაც ფიქრობენ თვითგადარჩენის სტრატეგიის შედგენაზე. ამას აკეთებენ სისუსტის პოზიციიდან, აკეთებენ ამას რეაქტიულად, არა პროაქტიურად, გაცნობიერებულად, არ გეგმავენ იმას, თუ როგორ გადარჩებიან. გამიზნულად არ ადარებენ ერთმანეთს განსხვავებულ თვითგადარჩენის სტრატეგიებს. ცვლიან ამათ ერთმანეთში, ცდიან განსხვავებულ რაღაცებს, აექსპერიმენტებენ, აუმჯობესებდნენ თავის თვითგადარჩენის სტრატეგიას, ამას არ აკეთებენ. თითქმის არავინ აკეთებს ამას. აქ საკვანძო სხვაობა არის შესაძლებლობის მქონე რეაქტიულ თვითგადარჩენასა და ცნობიერ თვითგადარჩენას შორის. მე გასწავლი გაცნობიერებულ თვითგადარჩენას. და გასწავლი ამის გარდა პრინციპში კიდე ძალიან ბევრ რამეს ამარხზე. ხო და მოგიპატიჟებ იმისკენ, რომ დაიწყო გაცნობიერებული თვითგადარჩენა. კონტროლი აიღე ამ პროცესზე. არ გააკეთო მხოლოდ ის, რაც მარტივია და სადაც თითქმის არანაირი წინააღმდეგობა არ არის და რაც ყველაზე ფინანსურად მრავლისმომცემია და რაც გაძლევს ყველაზე მეტ მოკლევადიან სიამოვნებას. არა, იბრძოლე რამე უფრო დიდისთვის. იცხოვრე რამე უფრო დიდი მიზნისთვის და მიიღებ ამის ჯილდოს. ამას აქვს თავისი საფასური. თავიდან უფრო რთულია. ესაა ინვესტიცია, გრძელვადიანი ინვესტიცია. აკეთებ გრძელვადიან ინვესტიციას და უკუგება გაქ ამისგან სასწაულად ბევრი. ეს არის ამის მთელი იდეა. ცნობიერი თვითგადარჩენის.
შენ იქნები თუ არა ჭკვიანი ინვესტორი შენს ცხოვრებაში. შეგიძლია მოიფიქრო უკეთესი რამე რაშიც გააკეთებდი ინვესტიციას, ვიდრე საკუთარ ცხოვრებაში. სხვა რა გაქვს? თუ არ გინდა ინვესტიცია გააკეთო საკუთარ ცხოვრებაში, მაშინ რას აკეთებ? კაი, ეგა და ეგ. იმედია ეს გაძლევს უფრო მეტ დაფასებას იმის თუ რამდენად სიღრმისეული და მნიშვნელოვანი თემა არის თვითგადარჩენა. ვერ ვსვამ ამაზე საკმარისად დიდ აქცენტს. თვითგადარჩენა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა, რაც შეიძლება გააცნობიერო ცხოვრებაში. ამიტომ დარწმუნდი იმაში, რომ გაქვს ნანახი ჩემი წინა ორნაწილიანი ვიდეო, თვითგადარჩენა ნაწილი 1 და 2. მალე ვთარგმნი მაგ ვიდეოებს და დაიდება ეგეც სამარხზე, ჯერ არ მითარგმნია ეგ ვიდეოები. გაერთიანე ეგ მერე ამ ვიდეოსთან. ეს ვიდეო შეგიძლია ჩათვალო მესამე ნაწილად და ეს გაძლევს მერე კარგ ფუნდამენტს. თუმცა მერე ეს არ არის საკმარისი, მერე უნდა ფიზიკურად ეშრომო. და სამომავლოდ ალბათ მოგამარაგებთ კიდევ ახალი ეპიზოდებით თვითგადარჩენაზე, რადგან იმდენი რაღაცა, რაც შეიძლება ამაზე ითქვას. ამაზე იმდენი ფასადია. ფაქტურად ესაა, რასაც აკეთებს მთელი კაცობრიობა. ყველა შენ ცხოვრებაში, ყველა შენ სირგულე. დასაქმებულები არიან რითი, რას აკეთებენ? თვითგადარჩენას. განსხვავებული გზებით. და თვითგადარჩენა ისეთი მრავალფეროვანია. იმდენი გზით შეიძლება ეს შეძლო. შეიძლება ეს გზები იყოს ძალიან მრავლისმომცემი და ასევე ძალიან დისფუნქციურიც. და ნაპრალი ამათ შორის უშველებელია. დაალაიქეთ ეს ვიდეო თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი. ონლაინ თუ გინდათ ჩემთან ერთ-ერთზე ისწავლოთ ელექტროგიტარა, ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკი და მიკავშირდით. პირველი ორი კვირა უფასოა. დააკომენტარეთ რას ფიქრობთ ამ ვიდეოზე და ერთად ვასწავლოთ საქართველოს.